ინფორმაციას გაწვდით, ლექციას კი არ კითხულობ, დღეს სემინარი გვაქვს ჩვენ, ხო? ლექცია არა გვაქვს, ამიტომ უბრალოდ ზოგადად ინფორმაციას გაწვდით. მოდი გავაგრძელოთ მე თემები. დიახ. ეს თხოვნა მაქვს, აი უკანო კარები არის ღია, ეგრე დაკეტოთ, რა გეშინია რომ ყლი არ მომყავს ეხლა. მე დავკეტო? მე დავკეტო? სოსო. არა, მამა თქვა ხო. ვინ მელაპარაკება სოსო? სანამ ქმარი სახლში მოვა, მანამ უნდა იცმინო. სოსო. დიახ, უნდა იცმინო. ჩვენი ჯგუფელი ხარ? ჩემ პირველ კურსელი ხარ? კი. 100% ემიგრანტით მოვხდით. მომხანი ამ შემდგომ. როგორ? 100%-იანი გრანტით მოვხდით, მაგრამ დავწერეთ. და იცი რომ ჩვენი ლექცია და ყველა თქვენი სიტყვა იწერება? მე გურამ გამორწერა, გურამ. იცი რომ იწერება? და მერე ამის მონიტორინგს დეკანატი ახდენს? მაგის მეტი რა იცის? მონიტორინგის მთავარი პიროვნება ისაა ჩემი ძმაკაცი. მაგას არ აქვს მნიშვნელობა ვინ ვისი ძმაკაცია. ჩემს ლექციაზე. საით ესეუში როგორ არ აქვს მნიშვნელობა ქალბატონო? არა, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა და ჩემთვის არ ვიცი. ქალბატონო იგა თუ შეიძლება რომ ნახოთ შემოდიან და შემოდივართო და დაანკონფირმეთ რა. ეს როგორ უნდა გავაკეთოთ, რატო ვერ შემოდიან? და ხომ ეჭირდებათ? რა ქვია, Alt F4-ს დააჭირეთ და ეგრევე შემოდიან. Alt F4-ს. Alt და F4-ს. ედროულად ლამაზი თავი. დაწყნარდით, თორემ დაგბლოკავთ და გამოცდამდე ვეღარ შემოხვალთ ჩემს სემინარს. ჩემს სემინარზე ასეთი რამები არ ხდება. ჩემ ყლეს რა ხდება რა დღეში ხართ ლექციის სემინარის მოსმენები.